Babci, sadi šove e grip i mec minda. Babci, sadi šove e grip i mec minda. Amazon'da gamoyza. Es ahali bici vina. Ha, ne var? Zivar, hezel, pikrop şenze. Zima, Hezel, Pikrop, Shenze. Ragaz Pikrop, Pekot, Gelodebi. Čija Tureli var da, Rauk, na? Neki Ragon da, na. Čija Tureli var da, Rauk, na? Devam edebileceğim. Dolce Gabbana's კოლექციაში გამოწყობილი ჭიანჭველა მოგვსდევს და ლათინური აქცენტით ბრიტანულად იგინება. Როგორ ფიქრობ, შიზოფრენული ჰალუცინაცია გაქვს? Dolce Gabbana's კოლექციაში გამოწყობილი ჭიანჭველა მოგვსდევს და ლათინური აქცენტით ბრიტანულად იგინება. Რომელი იყო ხა? ყველა ამდა. შენც ბადამდა. გუბი ბომადა. Yeah.
როგორც ამერიკის მიახლოებით ყოფილი თბილისის 191 საჯარო სკოლაში, სადაც მომდის საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. დიახ, პრეზიდენტი მოასწორებს დღეს აქ, ის შეხვდება ბავშვებს, გაესაუბრება მათ და ისაუბრებს განათლების რეფორმაზე. და მიუხედავად რომ პრეზიდენტი უკვე აქ არის, ის მოემართება და მე შევხვდები რამოდენიმე კითხვით მიმართო მას. Ben de kar, eseriz. Ben de cisim.
ეფიქრის ფორმიტეს დამზადებული ფეხები. ადამიანმა ვიდა, რომ უნდა გაეკეთებინა რაღაც და ეფიქრის ბავშვები პლანეტს უნდა გაეკეთებინა. დამოუკიდა და შექმნა სულიან ახალი ფეხები. და ბავშვიანი დასაქმებული და აღადეს და ესა მე ბავშვები მიდიან ძამბერი საქმე. თენაქთი თუ გამოიარა. Так круто, да. Домой поле. На крыше так. Да. Ошо, что ты делаешь? Что ты делаешь? Так, сейчас буду это делать. Да. Да, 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 так. Там ещё это давай сюда. Да. А так, как это? Как это? Ты же видишь, мацанец. Я не знаю, что ты мацанец.